დღის მთავარი კულტურული სიახლეები. Გათვლა, სპექტაკლის პრემიერა თოჯინების თეატრში. სტუმრად სტუდიაში რეჟისორი რატიონელის დოკუმენტური ფილმი მზის ქალაქი და ანა ჩუბინიძის ანიმაცია ჯიბის კაცი პორტუგალიაში ლისაბონის კინოფესტივალზე იქნება წარმოდგენილი. ფესტივალზე 10 სექციაში სხვადასხვა ქვეყნის კინოსურათს აჩვენებენ. ლისაბონის კინოფესტივალი 3 მაისს გაიხსნება და 14 მაისს დაიხურება. საქართველოს დუბაიში მონაწილეობა მიიღო საერთაშორისო საგანმანათლებლო გამოფენაზე. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ ქვეყნის უნივერსიტეტებთან ერთად პროექტი „ვისწავლოთ საქართველოში“ წარმოადგინა. როგორც სამინისტრო იუწყება გამოფენის პირველივე დღეს პროექტით, ასობით უცხოელი დაინტერესდა და მათი უმრავლესობა საქართველოს წამყვანი უნივერსიტეტების მიერ შეთავაზებულ უცხოენოვან უმაღლეს საგანმანათლებლო პროგრამებზე დარეგისტრირდა. დღეს 6 საათზე ხელოვნების სასახლეში ამერიკული კინოს მემორიალური ნივთების გამოფენა გაიხსნება. ექსპოზიციაზე 1992 და შემდგომი წლების ჰოლივუდთან დაკავშირებული ნივთები იქნება წარმოდგენილი, რომელთა შორის არის პლაკატები, სკრიპტები, მუსიკის ნოტები, უნიკალური კოსტიუმები და რეკვიზიტები. წარმოდგენილ ნიმუშთაგან უამრავი ნივთი ხელმოწერილია ისეთი ცნობილი მსახიობებისა და რეჟისორების მიერ, როგორებიც არიან კლინტ ისტვუდი, სპაიკ ლი და დენი დევიტო. გამოფენა ამერიკის საელჩოსა და საქართველოს თეატრის, მუსიკის, კინოსა და ქორეოგრაფიის სახელმწიფო მუზეუმის ორგანიზებით იმართება. ექსპოზიციის დათვალიერება მსურველებს 24 აპრილის ჩათვლით შეეძლებათ. დასაკეთებენ ქალები მაშინ, როდესაც მამაკაცები ომში იბრძვიან, ამ კითხვაზე პასუხის მისაღებად. დღეს საღამოს 8 საათზე აღმაშენებლის 126 ნომერში მოზარდ თოჯინების სცენაზე. აური ყველაფერი. თოჯინების თეატრში, თეატრის შენებარე შენობაში მისული მაყურებელი გაივლის მავთულ ხლართებს და ნახავს ქალების მანიფესტს ქალთა წარმოდგენაზე ომის შესახებ, ანუ სპექტაკლს გათვლა. დღეს ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან სპექტაკლის რეჟისორი გურამ მაცხონაშვილი და რომანის ავტორი, იგივე სახელწოდების რომანის ავტორი გათვლა თამთა მელაშვილი. გთხოვთ მობრძანდეთ. გამარჯობა, მადლობა რომ გვესტუმრეთ. დიდი მადლობა სტუმრებისთვის. გილოცავთ წარმატებულ პრემიერას. დიდი მადლობა. დღესაც ერთ-ერთი საპრემიერო დღე გაქვთ და მოლოდინი ასევე საინტერესო არის, იმიტომ რომ ყოველდღიურად ალბათ ყოველი საპრემიერო დღე რაღაც ახალს შეფასებებს იწლება, ხო? პირველ რიგში გურამ დავიწყოთ საუბარი სპექტაკლზე და მის გადაწყვეტაზე, რითი გახდა ეს ტექსტი თქვენთვის საინტერესო და მთავარი მიმართულებები, რაც ამ ტექსტიდან გამოყავით და აქციეთ უკვე სპექტაკლად. კი ბატონო, მთავარი აქცენტი, ვთქვათ, რაც ჩემს ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, არის ძირითადი თემა ამ რომანისას არის ომი, იმიტომ რომ ომი არის ჩვენი ყოველდღიურობა, ჩვენი ქვეყნის ყოველდღიურობა. ხშირად ამბობთ, ხო, გამარ ფონ რიგით ქართველს ომი აქვს ქცეული როგორც რუტინა. ის რა რითიც დაკავებულები ვართ დილიდან საღამომდე. და ომი არ არის მხოლოდ სამხედრო ომი, ომი რომელშიც ჩვენი კულტურა გვაცხოვრებს, არის სოციალური, პოლიტიკური, კულტურული, სპორტული, ნებისმიერი ტიპის ომი. და ამ საზოგადოებაში, ამ კულტურულ მოცემულობაში მგონია, რომ თამთას ეს ტექსტი არის ორმაგად მნიშვნელოვანი, ძალიან ცოცხალი და შემთხვევით არ არის, რომ ახალ დაწერილი ტექსტი, ანუ ბოლო პერიოდში შექმნილი ტექსტია, იმიტომ რომ ქართული თეატრი ხშირად აქცენტს აკეთებს სამწუხაროდ წარსულზე, ძველ ტექსტზე, რაც თავისთავად საინტერესოა, მაგრამ ეხლა როცა ამდენი პრობლემა თავმოყრილი ჩვენ გარშემო, მგონია რომ ესეთი ცოცხალი და თვითმყოფადი ტექსტი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გამოყენებული იქნეს ქართულ თეატრის სცენაზე. და თეატრის დანიშნულებაც ეს არის, რომ რას უფრო ცოცხალია ისაჩვენოს სცენაზე. თამთა, და გაცვლა უკვე დაიდგა საქართველოს ფარგლებს გარეთ, კერძოდ კი გერმანიასა და შვეიცარიაში. როგორც ავტორს ალბათ რთული ამაზე საუბარი, მაგრამ მაინც რომ ვისაუბროთ იმაზე, თუ რა ფორმით წარმოადგინეს და რა გამოხმაურება მოყვა სპექტაკლებს. გათვლა დაიდგა ორჯერ გერმანიაში და ერთხელ შვეიცარიაში, ახლა მიმდინარეობს შვეიცარიაში სპექტაკლები და მე მაქვს ერთი მარტო ნანახი, ერთ-ერთი გერმანიაში, რომელიც მომეწონა. და ძალიან მიხარია, რომ ამის მერე გათვლა იდგმება საქართველოშიც და რომ ის რეჟისორი არის გურამი, იმიტომ რომ გურამს მე ვიცნობ, ვიცი მისი სპექტაკლები და ვიცი ასევე ფილმებიც და ძალიან მომწონს, ძალიან ნიჭიერია ეს ერთი
და მერე მეორეც რაც ასევე ძალიან მომწონს არის ის რომ გურამი ღია ძალიან ექსპერიმენტებისადმი და ღია ზოგადად ქალთა საკითხებისადმი არ მხოლოდ ქალთა საკითხებისადმი რომ ყველა არაპრივილეგირებული ჯგუფის საკითხებისადმი რაც როგორც წესი კაცები ცოტა ჩაკეტილები არიან ხოლმე ამიტომ გურამი ძალიან მომწონს და დღეს პირველად უბრალოდ სამწუხაროდ წინა ორ სპექტაკლზე ვერ ვიყავი, იმიტომ რომ თბილისში არ ვიყავი და დღეს პირველად ვესწრებდი გათვლას და ძალიან დიდი სტიმულოდი და ინტერესი მაქვს და დარწმუნებული რომ ძალიან საინტერესო იქნება. და ჩემ მე მგონია რომ გურამის ხედვა ზოგადად უფრო სწორედ იმ ადამიანების ხედვა, რომელიც ჩემგან განსხვავდებიან, ჩემგან რა თქმა უნდა სხვა ხედვა აქვს, ძალიან საინტერესო იქნება. და მგონია რომ ტექსტი ავტორს მას შემდეგ რაც გამომცემლობაში მიდის, არ ვიცი რედაქტორთან მიდის, უკვე ავტორს აღარ ეკუთვნის, ეკუთვნის ყველას. ამიტომ ძალიან ისეთი ინტერესით და მოგოდინით ველი როგორი იქნება გურამისეული გათვლის ინტერპრეტაცია. და როგორც ვიცით, გურამის ინტერპრეტაციით თქვენს ტექსტში არაერთი მამაკაცი პერსონაჟია, თუმცა გურამა აქცენტი გააკეთა მხოლოდ ქალებზე. ორი მთავარი პერსონაჟი ყავს სპექტაკლ 13 წლის გოგონები, რომლებიც ომის პარალელურად ცხოვრობენ და ამაზეა აწყობილი ასე ვთქვათ მთელი სპექტაკლი 70 წუთი ერთი მოქმედება და მთავარი არის სცენოგრაფიაც ასევე საინტერესო როგორც ვიცით რომ არაფერი ვთქვათ იმ დერეფანზე რომელსაც გადის მაყურებელი რომ მოხვდეს მთავარ დარბაზში მთავარი ფორმაზე რომ ვისაუბროთ გურამ რის საშუალებითაც ეს მთავარი თემა და მიზანი გადმოიტანეთ უკვე მაყურებელთან უშუალოდ ვთქვათ მით უმეტეს რომ ეს არ არის ესეთი ტრადიციული სათეატრო სივრცე. კი ბატონო. პირველი რაც უნდა აღნიშნო, ეს არის სწორედ სივრცე, თბილისის თოჯინების სახელმწიფო თეატრს უშენდება ახლა. ახალი შენობა, ჩვენ გადავწყვეტთ რომ არ დავლოდებოდით ამ შენობის მშენებლობის ეტაპის დასრულებას და გამოგვიყენებინ ის იმ სახით, როგორც დღეს არის წარმოდგენილი. მე ვთვლი რომ ჩემი სურვილი იყო, რომ ეს ყოფილი იყო გარკვეულწილად გადაძახილი ძველ საბერძნეთში, იქ სადაც თეატრი დაიწყო ზოგადად, გულისხმობ ვიზუალს, ესთეტიკას, ამის გაგრძელება არის ქორო, რომელიც პატარძლების სახით არის ამ სპექტაკლში წარმოდგენილი და ეს გარკვეულწილად არის ბმა ცდელობა, რომ გაგვეკეთებინა ბმა დღევანდელობასა წარსულს შორის, იმიტომ რომ ეს ომი, ეს თემა ომი არ არის ის რაც თქვათ დღეს გვაქვს როგორც მოცემულობა, ეს არის ის რაც არის სამწუხაროდ მარადიული მოცემულობა და გვინდოდა რომ გაგვეკეთებინა სწორედ ეს გადაცახილი წარსულიდან აწმში. რაც შეეხება სცენოგრაფიას და ფორმას, ის მავთულხმართები რომელიც ახსენეთ არის სწორედ სცენოგრაფიის ნაწილი, იმიტომ რომ თეატრი არ იწყება ჩემთვის სცენაზე და მას შემდეგ რაც გაიხსნება ფარდა. ჩვენ ფარდა საერთოდ არ გვაქვს და მოშლილი გვაქვს ეს თეატრალური კლასიკური ფორმები პირიქით. მაყურებელი როგორც კი შემოობიჯებს შენობაში ხდება უკვე სრულუფლებიანი წევრი თანამონაწილე იმ თამაშის, რომელსაც ჩვენ თავაზობთ. პირველივე რეპეტიციაზე როცა მსახიობთ მქონდა შეხვედრა, ჩვენ შევთანხმდით ერთ რამეზე, რომ ბევრს ვცდიდით, ბევრს დავაშავებდით, გავაფუჭებდით, მაგრამ ერთი რაც ამოსაული წერტილი იყო, სცენიდან უნდა გაჟღერებულიყო ძალიან გულწრფელი და მართალი სიტყვა. იმედი მაქვს, რომ ეს გამოგვივიდა. აი დღეს მგონია, რომ როცა თამთა დაესწრება პირველად ამ სპექტაკლს, ჩვენთვისაც კარგი საზომი იქნება ეს რამდენად შევწელით. და ძალიან ისეთი აქტიური სამზადისი და მოლოდინია თქვენ მსახიობებში, იმიტომ რომ განსაკუთრებით ელოდებიან იმ ადამიანთან შეხვედრას, ვთქვათ, ვისაც ეკუთვნის ეს ტექსტი. და ვინც ყველაზე ახლოს იცის ამ ბავშვს. ვისაც ეკუთვნის ტექსტი, კი ბატონო. გერმანიაში, მოკლედ ამ საზოგადოებრივ რაც ითქმებოდა, ეს სპექტაკლები ძალიან მიყვებოდნენ თვითონ წიგნის ხაზს. და მე აქ რა ძალიან მომწონს არის ის, რომ ორი ძირითადი, ორი მთავარი პერსონაჟია და არის ქორო, ანუ გურამი აქაც ისეთი ნოვატორული და ექსპერიმენტატორია. რაც ასევე ძალიან საინტერესოა ჩემთვის და რა თქმა უნდა სრულად აღფრთოვანებული ვარ მსახიობები, სრულად შეყვარებული ვარ. თამთა საინტერესოა როგორ შედგა თქვენი თანამშრომლობა, უზიარებდით თუ არა ერთმანეთს აზრებს, დაესწარით თუ არა რეპეტიციებს, სანამ შეიძლებოდა პრემიერა, ანუ მართალია ეს დასრულებული სახით არ გინახავთ, თუმცა ერთმანეთის ხედვებს რამდენად ითვალისწინებდით, როგორი იყო ეს თანამშრომლობის პროცესი?
Մես հորի թավիս պրաբա միայցի ուրամս, իտարը ձալի եմ ամցանց կուրամի կավ մերտեմի կինը, դա արդ չավր է ուար, իմտարով թուլիրո արում դա չավերի ասետ հաղացաշի, իմտարով կինով թուլիրո տեկստի գալասի է. Դա մախսով սատղաց խամիս խուծած է, ամս ծինած չող է, դա մեսինջերս չվ ստավով պարստած խամիս խուծած է, մոմցարդա միցխրա իդիա ատք միշը սախիտ է, մաշվիտ է դավետախվվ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  Կոնի օրի ուստուս պրսայինտերես ու եքնեմ, ոտա դիստանցիրը բուլի մուշավար, ոսա մերոք եմ զա շետեքսուած չունեմ դիտ թամտաս։ Մագրամ է կարուկոլծով սարգեպլով դիմ ու պիրատես սոբիտ ուկացրած թանամը դրով է ալտորդան մուշավաս ապցումակալիցած դանարջենի խոյլա պերի սուրպուս իկնեպա պինցիսպշի միստույս, իսավ արգործ նեբիս մերի իգիցի մակուրաբլիստ։ Դա դղես տպիլիսելի մակուրաբելի կետա վերտխով շեցղեպցրով նախոս կատուա անպ իրվելա դան արվիցի թուակ թեմեզը կատանա ռեգիոնեպշի տա կոնգրետուլի ռեգիոնեպի թու արսեպոպեն, նրոմլը արսեպոպս սադեց չատանա, ասետք ծասիցոց խոն միշնովովի շեիցլովա իղո սպեկտակլիստույսաց տա իմ մագուրապլիստույսաց արգակուս արեների կարանտիարով սպեկտակլի իծոց խլիպսի, իմտոմրով այդ մագալիթաց իսհտից շետարը պիտիտ կալոգ շագորից արդուկած բատումի ձալին իյոլիա մալի դապարով մագուրեպելի, աչյենև սապրեմիերով սպեկտակլ Իս պիրցիրոմ էլ սուլդադիս տիատրեպշի ռեգիոնեպշի մոտիս պիրոյելիվ է պրեմիերս է, մագրը մալեց ուրավ ռավոդենովիվոտ ամադամիերպս, բրոլ պիզիկրոտ աղար չեպա մակ ուրեպելի այդիտորերը դատգմատ չավիտանանդ ռեգիոնեպշի, թունդաց սիղս տեկնիկուրած կատեսխոպեր է պուլի, շեցուլիլի, ողոնդ արսի տարջեպա իգիվ է, միտարով զուստատ ռեգիոնեպի այս էպիցենտրի ամշեմ թխոշ սակարծոլոշ չասուլաս միտ ոյբուլի սապցուտաշենովիս կացոց խլեպաս դա իկ դոկումենտուրը պիլումիս կատատեպաս կատուլաս։ Դա դոկումենտուրը իսա ինտերսուվ ամուստորը, դա ես տետարլովի դոկումենտուրը պիլումիր ամուստած կադա իղեպս թավատ ռեջիսորը, հո? Կե, իմտարով մինտով աչյունոտ շի Դա նախավ սմաղուրեպելի սաշոլի պեկնովա նախոս ոգոր էցխովա թվիանած սպեկտակլի ախալ սիրծ էշի։ Դա այսեց ունդավտք հաղուցխի բոտրում ամ սպեկտակլի ուստպես ռոգործ դավիցղեց Սավուբրիստ սպեկտակլիստույս, հա? Երդիրած ուկոյույցի ես արիքնեպա թեատրը բերծը չէ տխոշ։ Դարա սակմարիսատ կաջերեբուլի է թեատրալուր սիրծը բի չէ մետրի թարակտոլուրի մասալի, ծեխըմ ինդարով կավիտեց միոակի չեմթյուս պիրադաց չեգից լիատի խիլոտ սպեկտակլ, թուդա գա ինտերստատ թեմամ, մատլոբաս դումրովիսատուս չույն շագույց լիատ կավանց ոտ կադաց թեմամ, վիխլոտ մսոպլիոշի մողթարի, ախալի անբեպի խավոնեմիսատը
კალიფორნიაში მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური ყოველწლიური მუსიკალური ფესტივალი. Coachella მიმდინარეობს. ფესტივალი წელსაც ჟანრობრივად მრავალფეროვანია. Წელს ფესტივალში მონაწილე არტისტებს შორის არიან Lorde, Lady Gaga, Bon Iver, ASAP Rocky, Crystal Castles, The XX. 2017 წლის Coachella-ს ერთ-ერთი ჰედლაინერი Radiohead-ია, რომელმაც გამოსვლისას ახალ სიმღერებთან ერთად ძველი ჰიტებიც შეასრულა. აღსანიშნავია, რომ ფესტივალზე ჯგუფს ტექნიკური ხარვეზის გამო პერფორმანსის შეწყვეტა ორჯერ მოუწია. Ფესტივალის ერთ-ერთი მთავარი გამომსვლელი კედრიკ ლამარი იყო, რომელმაც კომპოზიციები თავისი ახალი ალბომიდან სახელწოდებით Damn შეასრულა. წლევანდელი ფესტივალის სტუმრებს 90-იანი წლების ავსტრიული ჯგუფის The Avalanche-ის მოსმენის საშუალებაც ჰქონდათ. აღსანიშნავია, რომ უკანასკნელი 15 წლის განმავლობაში ეს ჯგუფის პირველი ცოცხალი პერფორმანსი იყო შეერთებულ შტატებში. Coachella 14 აპრილს გაიხსნა და 23 აპრილს დაიხურება. ახლახანს კინოთეატრების ეკრანებზე ცნობილი კრიმინალური ტრილერის ფორსაჟის ახალი მერვე ნაწილი გამოვიდა. ფილმში მთავაროლებს ვინ დიზელი, დუეინ ჯონსონი, მიშელ როდრიგეზი და შარლიზ ტერონი ასრულებენ. ფორსაჟმა საერთაშორისო პრემიერიდან ორ დღეში კინოგაქირავების რეკორდი დაამყარა. ამ დროისთვის კინოსურათმა შემქმნელებს $529 მილიონის მოგება მოუტანა. კინო მიმომხილველების თქმით, ფილმის ახალ ნაწილს ასეთი წარმატება სამსახიობო შემადგენლობამ მოუტანა. 2017 წელს ვარსკვლავური ომების მერვე ეპიზოდი გამოგა. ვარსკვლავური ომები უკანასკნელი ჯედაი, ასე ეწოდება ახალ ნაწილს, რომლის რეჟისორი რაიან ჯონსონია. ახლახანს ინტერნეტში ფილმის პირველი ოფიციალური თიზერიც გამოქვეყნდა. სიუჟეტი ერთ-ერთი მთავარი პერსონაჟის, რეის ირგვლივ ვითარდება, რომელსაც მსახიობი დეიზი რიდლი განასახიერებს. ვარსკვლავური ომების მერვე ეპიზოდის პრემიერა მიმდინარე წლის დეკემბერში შედგება. ნასამ ღამის დედამიწის ახალი ფოტოები გამოაქვეყნა. ფოტოებზე კარგად ჩანს დედამიწის მოსახლეობის სიმჭიდროვე. მსგავსი მასალა უკანასკნელად 5 წლის წინ 2012 წელს გამოქვეყნდა. ახლახანს მეცნიერებმა განაცხადეს, რომ სულ მალე ღამის ფოტოებს სატელიტი ყოველდღიურად გადაიღებს. ეს კი მკვლევარებს ნებისმიერი ბუნებრივი თუ ურბანული ცვლილების შესახებ მეტ ინფორმაციას მიაწვდის. დღეს ჩვენ აბას თუმანის არქიტექტურაზე და მის უნიკალურ სტილზე ვისაუბრებთ. ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენ გვეწვია პაატა ბასიშვილი, კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს თანამშრომელი. ბატონო პაატა, გთხოვთ სტუდიაში. მომძანდით, ბატონო პაატა. მადლობა, რომ გვესტუმრეთ. ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე უნდა ვისაუბროთ და საინტერესოზე. თუმცა, თეკლა, სანამ ჩვენ დავიწყებთ საუბარს, შეგვიძლია ვიხილოთ გიორგი კაკაბაძის სიუჟეტი, რომელმაც აღნიშნულ თემაზე იმუშავა. ეს შენობა 1883 წელს აუშენებია ბენარის ბეგს ფეიზულა ხანს. და ესე იგი ძალიან დიდ ხანს, სანამ კომუნისტები მოვიდოდნენ, მისი სასახლე იყო. და სხვათა შორის ეს ტერიტორია ყველაზე მდიდარი ხალხის დასახლება ყოფილა. რუსეთის იმპერიის დროს აგებული სახლების უმრავლესობა აბასთუმანში საბჭოთა პერიოდში პანსიონატებად და სასტუმროებად გადაკეთდა. თუმცა 90-იანი წლებიდან მოყოლებული კურორტს დამსვენებელი მოაკლდა, ისტორიული სახლების უმრავლესობა კი უფუნქციოდ დარჩა. ეს ძველი სახლებიც ისტორიული სახლებია ძალიან. მოვლილი იყო, ძალიან კარგად იყო ყველაფერი, ახლა ყველაფერი მიტოვებულია რა და დანგრევის პირასა და ძალიან საცოდაობაა. აბასთუმანის მთავარი ღირებულება რა არის? ხო, სამკურნალო თვისებებით გაჯერებული ჰაერი. აი ასე ხედავთ ჩვენ აქ. შუშაბანს, ხო? რომელიც აშკარად აი ხელოვნურად ზის, ჩამატებულია შემდეგ. წეთყობა კიდევაც ხედავთ, აი გვიანდელი და აშკარად განსხვავებული სტილია. აბასთუმნის არქიტექტურულ სახეს რუსეთის იმპერიაში არსებული სააგარაკო სტილი განსაზღვრავდა, რომელიც მორგებული იყო ადგილობრივ გეოგრაფიულ პირობებს. სახლებს ძირითადად ხის მასალისგან აგებდნენ. შენობების დაპროექტების დროს განსაკუთრებული ყურადღება ექცეოდა ღია აივნებს. აი სწორედ ეს კონსტრუქცია, რომელსაც გითხარით, რომ გვიან არის ჩამოტებული, ეხედათ როგორ ფარები არის ჩადებული. ეს აშკარათად გვიანდელი საკველები, ტიხრები, რომლებაც გამოიყენეს აემის გადასატიხად, შიდა სივრცის გასაზრდელად, რომ მეტი პალატა ან საწოლები დატოვებულიყო. აბასთუმნის როგორც საკურორტო დასახლების განვითარება მკვეთრად დაჩქარდა 1891 წელს იმპერატორ ალექსანდრე მესამის შვილის, გიორგი რომანოვის საქართველოში ჩამოსვლის შემდეგ, რომელიც ტუბერკულიოზით იყო დაავადებული.
მეფის ოჯახის წევრის დასახლების შემდეგ აბასთუმანში სამშენებლო ბუმი დაიწყო. საგარეკო სტილი, როგორც ესეთი, საქართველოს უცხო იყო. ამ პერიოდამდე. მოგესწრებათ, როდესაც შენ ქვეყანაში ცხოვრობს საიმპერატორო კარის უმაღლესი ეშოვნის წევრები, ჩნდება სურვილი, რომ ის სიახლოვეს, შენც რაღაც ჰქონდეს და ვისაც შეძლება ქონდა, ეს ორი დაიწყეს მაშინ. შეიძლება აბასთუმნის ისტორიული შენობების რეაბილიტაციის მიზნით კვლევა 10 წლის წინ ჩატარდა. გეგმის მიხედვით დასახლებას მე-20 საუკუნის დასაწყისის იერსახე უნდა დაუბრუნდეს. შენობები კი გვიანდელი მიშენებებისგან გათავისუფლდეს. რეაბილიტაციის პროექტი მდინარე ოძრხეს მარჯვენა ნაპირზე განლაგებულ ისტორიულ შენობებს მოიცავს, თუმცა არაერთი საინტერესო სახლი დგას მდინარის მეორე მხარეს. თქვენ თვითონ შეხედეთ რა არქიტექტურაა, ანუსარევი აივნები, მოდერნის ისი გადაწყვეტილი ცოტა გოთური ელემენტებით. ნატალია სახეცვლება აქ იმის საერთო სემია აბასთუმნის რო ღიაივნები შემინულია და შუშამდათ არ გადაკეთებული, მაგრამ ეს ესეთი პრობლემაა მოგვარებადი, ხო? უბრალოდ რა ვიცი, მე ვთვლი რომ აუცილებელია ამ შენობების რეაბილიტაცია. აბასთუმანში რომანოვების სამი სასახლიდან 21 საუკუნემდე ორმა მოაღწია. ხის სასახლე ამჟამად კერძო საკუთრებაშია და მას რაიმე ფუნქცია არ გააჩნია. ხის სასახლე დედათა მონასტერს გადაეცა, თუმცა შენობის ნაწილი 2008 წელს ხანძარმა გაანადგურა და ამ დრომდე მისი აღდგენა ვერ მოხერხდა. მადლობა გიორგი კაკაბაძე სიუჟეტისათვის. ჩვენ კი როგორც გითხარით სტუმრად ყავს ბაატაბასიშვილი. ბატონ ბატონო, სიუჟეტშიც გაიჟღერა 19 საუკუნის ბოლოს რუსეთის იმპერატორის ნიკოლოზ მეორეს ძმას მკურნალობდნენ აბასთუმანში, შესაბამისად ეს ადგილი გახდა პოპულარული და დაიწყო მისი განაშენიანება. ვისაუბროთ მის არქიტექტურაზე, რა არის უნიკალური მის სტილში და გამორჩეული. კი ბატონო, უნიკალური, როგორ გითხრათ, ხა უნიკალური იმდენად არის, ამდენადაც საქართველოში კიდევ ერთხელ გავემეორებ, უცხო იყო ესეთი დასახლება, თვითონ სააგარაკო დასახლება და ერთ-ერთი პირველი სწორედ აბასთუმანში მოხდა, როდესაც როგორც ჩანს ერთიანი შემუშავებული გეგმით და ერთ პერიოდში აგებული შენობებია სწორედ და სტილითაც გავსი ერთმანეთს, ხო? იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გავემეორებ, ადრეც სიუჟეტშიც ვთქვი, რუსეთის გაბატონების შემდეგ საქართველოში ესეთ მოხელეთა კლასის ჩამოყალიბების შემდეგ დადგა საჭიროება საკურორტო ზონებისა. ვიქამდე ქართველ მოხელეებს ახლა მოიხსენებათ, ყველას ჰქონდა თავისი ადგილი საგვარეულო მამულიდან, იქ საფხუსი კატარებდნენ და ოდესაც თანაც ბიძგიმიც ამ მოლენას სწორედ საიმპერატორო კარის უმაღლესი წარმომადგენლების, როგორც იყო დედოფალი და უფლისწული, სწორედ აბასთუმანში დასახლება და დაიწყო ესეთი სამშენებლო ციებ-ცხელება, ასე ვთქვათ. და თვითონ სივრცეა ესეთი აბასთუმანში, რომ მდინარეს ხეობა, ვიწრო ხეობა და შეზღუდულია განვითარების მხრივ, ამიტომ ესეთი წაგრძელებული გეგმარება აქვს თვითონ დასახლებას. და უნიკალური არის, რომ ითვალისწინებდნენ არქიტექტორები უნიკალურობას თვითონ კურორტის, ანუ ჰაერი, პუნალი ჰაერის მაქსიმალურად გამოყენება და აი ღია სივრცეები, აივნები, გადახურული აივნები, სადაც გვიანობამდე შეიძლება ყოფნა და მანკურნალი ჰაერის, რა თქმა უნდა, სუნთქვა. რომელიც შემდეგ, როცა საბჭოთა პერიოდში მოხდა ამისი ნაციონალიზაცია ამ შენობების, აქ უკვე წინა პლანზე წამოიწია საცხოვრები პარტიის გაზრდამდან, ესე ვთქვათ, პალატების სიმრავლე და ეს ღიაივნები გადაკეთდა შუშაბანდებად, გადაიტიხრა და ამდაგვარად შეეცვალა ეს თავდაპირველი სახე ამ არქიტექტურას, მაგრამ ეს არაფერი პრობლემას არ წარმოადგენს მისი პირვანდელი სახის დაბრუნება, მიუხედავად რომ აშკარაა ეს ახალი გადაკეთებები და კეთრად გამორჩევა ძველისგან. ხო და იმედი გვაქვს რომ მალე აი შეგვიძლია
პროექტის მიხედვით დაუბრუნდება ძველი სახე. და ჩვენ და ვისაუბრეთ სწორედ ამ გეგმაზე და პროექტზე. ბატონო პატა, გარდა იმისა, რომ რამდენიმე შენობა განვიხილეთ უკვე სიუჯეტში, გიორგიმ და თქვენ ერთად გვიამბეთ ამის შესახებ, საინტერესოა კიდევ რამდენი შენობა არის, რომელიც თქვენ შეისწავლეთ, რომელიც გადაცემულია უკვე, შემდეგ სხვა მიმართ დარგის სპეციალისტებმაც შეისწავლეს იმისთვის, რომ შექმნილიყო გეგმა აი ამ ზონის სარეაბილიტაციო პროექტისთვის. Ну, реабилитация ეხება 17 ნაგებობას, რომლებიც ძირითადად განლაგებულია მდინარე ოცხეს მარჯვენა ნაპირზე, რუსთაველის ქუჩაზე და მე რამდენად უკვე დასრულებულია პროექტირება, მზად არის, ახლა განხილვის და ექსპერტიზის პროცესია და მალე ალბათ დაიწყება რეაბილიტაცია შენობების. როგორ მოხდა რეაბილიტაციის გეგმის შედგენა, ვინ მუშაობდა ამ აღნიშნულ პროექტზე და დაახლოებით როგორი სურათი შეიძლება მივიღოთ როდესაც ის ახსოვს? რეაბილიტაციის გეგმა როგორ მოხდა ახლა? დაკვეთა რეგიონალური განვითარების ფონდისგან მოდის და შეასრულა სამუშაოები შეფას დარგასმა გიორგი მაჭარაშვილის ხელმძღვანელობით ჯგუფმა ეს კვალიფიციური არქიტექტორი რესტავრატორები მოღვაწეობენ აქ და სწორედ მათ მიერ მოხდა ამ პროექტის შექმნა. და ასევე გეოლოგები, არქეოლოგები, ყველა ის დარგის სპეციალისტები, რომლებიც არქეოლოგი ნაკლებად ახლა ეს არქეოლოგი არაფერი არ არის ამდენად, იმიტომ რომ მიწის სამუშაოები ნაკლებად ჩასატარებელი აქ ეხება თვითონ შენობის კონსტრუქციის რესტავრაციას, გამაგრებას, აღდგენას, რაც დაკარგულია და ერთა მარის კითხვის გავაგრძელებ ასევე ჩვენ ვისაუბრეთ არქიტექტურაზე და აბესთუმნის ბუნებრივი პირობები და ასე ვთქვათ რესურსი ვიცით უკვე რომ ის იქცევს სწორედ ამით ყურადღებას და დამსვენებლების დიდ ნაკადს მაგრამ საინტერესოა აი ამ სურათის მიხედვით რასაც მივიღებთ ჩვენ რეაბილიტაციის შემდეგ რამდენად საინტერესო გახდება ის არქიტექტურულად ჩამოსული ტურისტებისთვის თუ ასევე საქართველოს მოსახლეობისთვის იქნება თუ არა ის სახე და ისუბნები, ასე ვთქვათ, მიღებული, რის გამოც ჩვენ ჩავალთ და არქიტექტურას მოვინახულებთ. რა თქმა უნდა, სწორედ მაგითო ხდება ეს რეაბილიტაცია, რომ დაიბრუნოს ძველი იერი, განახლდეს და ნაუც მეგონი საინტერესო სურათს მივიღებთ ბოლოს. რაც შეეხება ობსერვატორიის საკითხს, ანუ კომპლექსის ტერიტორიაზე თუ არის დაგეგმილი რეაბილიტაცია, ან რაღაც ისეთი გარემოს შექმნა, რომელიც კიდევ უფრო დაინტერესებს ტურისტებს და უშუალოდ აი ამის გამო ჩამოვლენ. მე რამდენად ვიცი ამ ეტაპზე არა. და საერთოდ სასურველია რომ გარდა იმ 17 შენობისა სხვა შენობებსაც შეეხოს ეს. აი სწორედ ეს თემა მინდა გავაგრძელო, როგორც ვიცით მარჯვენა მხარეს, მდინარის მარჯვენა მხარეს იგეგმება და მარჯვენა ნაპირზე იგეგმება რეაბილიტაციური სამუშაოები, თუმცა საინტერესო რა ხდება მარცხენა ნაპირზე. რამდენად არის შენობები არქიტექტურულად მნიშვნელოვანი და ღირს თუ არა ყურადღება გავამახვილოთ და მასზეც თუ მუშავდება რაიმე გეგმა? მოგახსენებთ, მარცხენა სანაპიროზე არის ახალი შენობები ძირითადად, აი ეს ადმინისტრაციული ნაგებობები, სავაჭრო ობიექტები, მაგრამ არის იმ პერიოდის რამდენიმე ესეთი ნაგებობა, რომელიც გამორჩეულია თავისი არქიტექტურით და აი რა ვიცი, მე ვთვლი რომ აუცილებლად მისახედია რეაბილიტაცია რო შეეხოს მათაც. აი როგორ გითხრათ ახლა არ ვიცი სიუჟეტში ამდენად ჩანს, აი ჩვენ კაბატონი ვსაუბრობ, სწორედ ერთ-ერთი ნაგებობაა, სწორედ ეს მარცხენა სანაპიროზე, რომელსაც არ ამ გეგმაში არ ზის ეს. პირველი ეტაპისთვის არ ეხება, მაგრამ იმედია რომ განხორციელდება მეორე ეტაპის და გეგმას. ასევე საინტერესო თქვენ სიუჟეტში საუბრობდით ახალ მიშენებებზე თუ ამოშენებებზე, შუშაბანდებზე, რომლებიც იმ პერიოდისთვის საჭირო და აუცილებელი გახდა მოსახლეობისთვის. აი ამ გეგმის მიხედვით და თქვენს მიერ შესწავლილი ობიექტების მიხედვით
დან გამომდინარე. Რამდენად მარტივი იქნება სწორედ აი ამ შუშა ბანდების მიშენებების თუ გადატიხრების მოხსნა ისე რომ არ დაეკარგოს პირვანდელი სახე შენობას და ის მარტივად აღდგეს იმ პირველი სახით რასაც ჰქონდა მას. Სწორედ ეს აი ზედმეტის მოცილება დაუბრუნებს იმ აუთენტურ და პირვანდელ სახეს. ამის მოცილება არ იქნება რთული, ხო? აი არ იქნება რთული, მცხოვრებს რომ ეს პროექტი ძალიან კარგი სპეციალისტების და პროფესიონალების ხელშია და აქვთ მაგის დიდი გამოცდილება. Ара, это кинола чайлис ეს ყველაფერი მე ვთვლი. ბატონ ბატა, თვითონ მოსახლეობის განწყობა როგორია პროექტთან დაკავშირებით? ერეოდნენ თუ არა ამ საკითხებში და თუ გაითვალისწინეს ადგილობრივების სურვილები პროექტის შედგენის დროს ხომ არ გაქვთ ინფორმაცია? ყველა ჩასულაზე იქ მოსახლეობა დიდ ენთუზიაზმს ხვდება, თქვენ თვითონ ნახეთ იმ ქალბატონის, შესული ქალბატონის ამ ხელა სიყვარული და ცოდნა ჩანდა თავისი დასახლების მიმართ. აი ინტერესებს ყველაფერი, რა კეთდება, როგორ კეთდება, კითხვებს გვისალავენ და ჩვენ შეძლებს დაგვარად, რა თქმა უნდა, პასუხობდით ამ ყველაფერს. იმედი აქვს უკეთესობის და იმედი არ გაუწურდებათ ეს იმედი. როდის არის დაგეგმილი პირველი ეტაპის განხორციელება? ხომ არ გაქვთ თქვენ ამაზე ინფორმაცია? ჯერ ეს ყველაფერი ეტაპზე ვერ მოგახსენებთ, იმიტომ რომ როგორც გითხარით, წეღან პროექტირება ახლა ექსპერტიზის ეტაპზეა და ალბათ იმის დასრულების მერე ყო სეზონი იწყება, გაზაფხულია და თქვა და შეიძლება წესაც დაიწყო. მე ნამდვილად მაგ კითხვას ვერ ეკიპასო. ძალიან დიდი მადლობა. გისურვებთ წარმატებებს და იმედია რომ ძალიან მალე მივიღებთ იმ პირვანდელ სახელს აბასთუმანში, რომელიც გქონდა 19 საუკუნის ბოლოს და ახალი სახით გახდება აბასთუმანი უფრო საინტერესო დამთვალიერებლისთვის, სტუმრებისთვის და დამსვენებლებისთვის. კი ბატონო, ბატა ბასიშვილი გახდათ ჩვენი სტუმარი, ჩვენ თეკლა გავაგრძელოთ გადაცემა და ვიხილოთ ამჯერად აფიშა. საათი და 40 წუთი. პირველი არხი. UEFA-ს ჩემპიონთა ლიგის განმეორებითი მეოთხე ფინალი. მადრიდის რეალი, ბაიერნი. შეხვედრას წარმოგიდგენთ უნიკრედიტი და გაზპრომი. UEFA-ს ჩემპიონთა ლიგის სპონსორები. აკა მორჩილაძის რომანის ფალიაშვილის ქუჩის ძაღლების მიხედვით. აუ, როგორ დაკარგეს ეს საქმე? რა, მე მგონი საუნაში მომწყა. მომია, სად შეიძლება გადაიკვეთოს ორი უცნობი და განსხვავებული ადამიანის გზა? სახიფათო თამაში მეთთან. ესე გაისვრის ხო ის? ვის იმს როლელია? ვისია იარა? რამენ? არ ჩამიშვა იცოდე. ლევან თუთბერიძის ფილმი. შენო თმე მგონი მოუკვდები. ძველი ფილმია. კვირას სიყვარულს 21 საათზე ახალი ქართული კინო საზოგადოებრივზე. Встретимся в раю, брат. სივრცეა. თქვენ გმნით. თქვენ ირჩევთ. თქვენ ცვლით რეალურ სივრცეს. საზოგადოებრივი მაუწყებელი წარმოგიდგენთ. ჰოპლა, ჩვენ ცოცხლობთ. ზურა ყიფშიძესთან ერთად გავიხსენოთ ისინი, ვინც არასდროს დაგავიწყდება. ფალების უჟუჟუნება. უცნობი დეტალები ცნობილი ადამიანების ცხოვრებიდან. პროფესია. რომელმაც მათი ბედი განსაზღვრა. ეს პრემიერა, გვაქვს პრემიერა. პირზე შემონახული უკვდავი სახეები და სახელები,
რომელიც ქართული კინოს და თეატრის ისტორიაში სამუდამოდ ჩაიწერა. ცხოვრება სცენაზე და მთავარი როლი ცხოვრებაში. ჰოპლა, ჩვენ ცოცხლობთ. და 23 აპრილს ფაბრიკა თბილისი Women Tech Makers მასპინძლობს. ეს არის Google-ის მიერ წამოწყებული პროექტი და რომელშიც უკვე უამრავი ქვეყანაა გაწევრიანებული. უფრო დეტალურად რომ შევიტყოთ თუ რა მიზნები აქვს აღნიშნულ ღონისძიებას, ჩვენ ღონისძიების ორგანიზატორები ნინო ნანიტაშვილი და სალომე ბახტანგაძე გვესტუმრენ, გთხოვთ მეგობრებო სტუდიაში. მადლობა რომ გვესტუმრეთ. ერიკი, დიდი მადლობა თქვენ. მადლობა რომ დრო დაგვითმეთ, დაბრძანდით. და პირველ რიგში დავიწყოთ საუბარი პროექტზე და პროექტის მიზნებზე, რას ემსახურება ღონისძიება, რომელსაც თქვენ წარმოადგენთ. Women Tech Makers არის Google-ის გლობალური ინიციატივა, რომლის ფარგლებშიც ზოგადად ამ კამპანიის მიზანია, რომ გოგოების და ქალების ჩართულობა წაახალისოს ტექნოლოგიებში, იმიტომ რომ როგორც საქართველოში, ასევე ზოგადად სოფლიოში ძალიან დაბალია გოგონების ჩართულობა, სტილი გოგონების ჩართულობის IT სფეროში და ეს უფრო მეტად ყოველთვის იმით არის გამოწვეული, რომ არ არის სათანადოდ ინფორმაცია, რომ აი თქვა რა შეიძლება, რა პროფესიები არის ტექნოლოგიების სფეროში და ამდენად პერსპექტიულია, საინტერესოა. ჩვენი წინაღონისძიებები უფრო მეტად ორიენტირებული იყო იმ გოგონებს და ქალებს, რომლებიც უკვე ამ სფეროში არიან. წელს გადაწყვიტეთ, რომ რაღაც განსხვავებული ფორმატი აგვეღო და ამ შემთხვევაში იმ გოგონებზე გაგომახულებინა ყურადღება, რომლებიც ეხლა ირჩევა პროფესიას და უფრო მეტი შანსი გვაქვს, ასე ვთქვათ, რომ მათ არჩევანზე გავლენა ვიქონიოთ, დადებითი გავლენა, რა თქმა უნდა. წლეონდე ღონისძიებაზე აუცილებლად ვისაუბრებთ, თუმცა ჯერ კიდე უფრო შორიდან დავიწყოთ. საქართველოში ყოველ შემთხვევაში არის ეს სტერეოტიპი, როგორც მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში, რომ ძირითადად მამაკაცები არიან დაინტერესებული ამ პროფესიით, თუმცა როგორც თქვენ აღნიშნეთ, უკვე მესამე წელია ჩვენთან საქართველოში ხორციელდება ეს პროექტი. გაიზარდა თუ არა ინტერესი გოგოებში ამ პროფესიის მიმართ და როგორია მაჩვენებელი თუ იცით სალომე? თუ ნინო შეკითხა ნინო. კი ბატონო, ნინო გიპასუხებს მაშინ ამ შეკითხვაზე. ხო, სალომე ხა დაგვიბრუნდა Google-დან და ეს თქვენ მოგვიყვებას საკუთარ გამოცდილებაზეც აუცილებლად. საკმაოდ გაიზარდა ინტერესი და ზოგადად კარგი არის ის, რომ უფრო მეტი კომპანია, მეტი ადამიანი საუბრობს ამ თემაზეც. ანუ ადრე თუ რაღაც უცნაური იყო და გასაკვირი, რომ მაგალითად დეველოპერების ფესტივალი ჩაატარეთ, ქალთა დეველოპერების ფესტივალი, რომელიც ასევე გლობალური კამპანიის ნაწილი იყო და ძალიან უკვირდა ყოველს ყოველს, რომ საერთოდ რა საუბრო თემა ეს არის და დღეს უკვე არამხოლოდ ჩვენ, არამედ სხვა კომპანიებიც ცდილობენ, რომ წაახალისონ გოგონები, თქვათ, გამოყოს სტიპენდიები, რომ ისწავლონ საქართველოს შემოსა ფორმს გარეთ და მე მგონი ძალიან კარგი ტენდენცია და ასევე ხედავთ, რომ ინფორმირებულობის დონე საკმაოდ გაზრდილია და ზოგადად ანუ მიუყვებით სოფლიო ტენდენციებს, რომ უფრო მეტი გოგონა იგებს ამ შესახებ და ერთვება ამ ყველაფერში. და საინტერესოა სწორედ სალომეს გამოცდილება და სალომეს მიმართულება, ასე ვთქვათ, პროფესიული არჩევანი და ის Google-ში მოღვაწეობის პერიოდი. სალომე, მოგვიყვებით აი ამ გამოცდილების შესახებ და თქვენი ინტერესების შესახებ. ხო, ანუ ცოტა თავიდან შეგვიძლია მიუყვეს თვითონ პირველ რიგში პროფესიის არჩევი და შეგვიძლია დავიწყოთ. პროფესიის არჩევის ესეთი მომენტი მე მგონი არც მახსოვს, ესე კონკრეტულად რაღაც პატარაობიდანვე რაღაც მათემატიკას ოლიმპიადებზე დავდიოდი, მათემატიკაში კარგი ვიყავი თუ რა ვიცი, როგორ შეიძლება ითქვას. შემდეგ მათემატიკის ოლიმპიადები, შემდეგ რა თქმა უნდა თბილისის უნივერსიტეტში ჩავაბარე გამოყენებით მათემატიკისა და კომპიუტერულ მეცნიერებათა ფაკულტეტზე. და შემდეგ უკვე უნივერსიტეტში იყო, უკვე როცა პროგრამირება აღმოაჩინე და ნუ ძალიან დავინტერესდია ამით და არასდროს არ მიფიქრია მას შემდეგ, რომ პროფესია შემეცვალა, იმიტომ რომ პროგრამირება რაღაც აი ხელოვნებას ავით არის რა, რაღაცა აი ან გესმის, ან არ გესმის და როცა გემოს გავუგებ, მე რომ თავი დაანება ძალიან რთულია რა. და შემდეგ უკვე Google-ში როგორ წავიდე თქვენი ისე. ანუ თბილისში შემდეგ წავედი ნიუ-იორკში და ნიუ-იორკში ჩავაბარე ნიუ-იორკის უნივერსიტეტში მაგისტრატურაზე. და მაგისტრატურის დამთავრების შემდეგ ნუ ძალიან რაღაც განსაკუთრებული ისტორია აქ არაფერი არ არის. გავაგზავნე ვაკანსია. ეს თქვენთვის არ არის განსაკუთრებული, ჩვენთვის ნამდვილად განსაკუთრებული. გავაგზავნე ჩემი რეზუმე, დამინაკეს ინტერვიუ გავიარე და დავიწყე მუშაობა.
და თქვენი ადგილი და საქმიანობა Google-ში. ხო, იქ მუშაობდი რამდენიმე პროექტზე. ნუ თავიდან მუშაობდი საზეიმო სისტემის ინფრასტრუქტურაზე. ეს არის უშუალოდ სისტემა, რაც ხარს უჭერს, ანუ თქვენ რასაც მოიხართ ყოველდღიურად Google საზეიმო სისტემას. ძალიან საინტერესო იყო ეს, იმიტომ რომ უკვე ძალიან განვითარებული პროექტი იყო. და ადამიანები ვინც იქ მუშაობდნენ, უკვე ძალიან დიდი, ძალიან გამოცდილები იყვნენ რა და თავიდან რომ მუშაობა დაიწყე, მე გქონდა რომ აი ყველაზე დებილი ვიყავი რა. და მეთქია, მე ესეთი არასდროს არ ვიქნები, კაცო, ესენი ძალიან მაგრები არიან რა და ყველა მეუბნებოდა რა, აი შენ ცოტა ხანი დაიცალი, ცოტა ხანი დაიცალი და მე რა შენც გახდები რაღაც 6 თვე არის რაღაც ესეთი დრო, როცა გჭირდა, რაც გჭირდება, რომ გახდე ნამდვილი პროგრამისტიო, ესე გეუბნებიან იქ, როცა დაიწყებ. სამი წელი ვიმუშავე ამ პროექტზე, შემდეგ გადავედი Google Ideas იყო, მაშინ ახლა ქვია Jigsaw, რაც არის Google-ის შექმნილი ესეთი პროექტია, რომელიც ადამიანები არიან, რომელიც ფიქრობენ, რომ როგორ შეიძლება ტექნოლოგიები გამოიყენოთ ადამიანების სოციალურ პრობლემების გადასაჭრელად, რა და უყურებენ აი გეოპოლიტიკისა და ტექნოლოგიების კვეთას, რა შეიძლება იყოს. და ნუ ძირითადად პროექტები, რაც ჰქონდა ჩვენ ამ გუნდში, იყო ისეთ პროექტები, რომელსაც ანუ არანაირი შემოსავალი კომპანიისთვის არ ჰქონდა. ძირითადად დანიშნულება იყო, რომ რაღაცით შეიძლება ეს ვიღაცას გამოადგეს და ნუ ძირითადად რაღაც თავისუფლების, სიტყვის თავისუფლების ასე ეგეთ თემებზე მუშაობდი. და იქ ვიმუშავე ორ პროექტზე, ერთი იყო Upraxy და მეორეს ქვია Unfiltered News, რომელიც არის ჩემი ეს Unfiltered News ჩემი რაღაც შვილი პროექტია. ყველა მოგვიყევი მის შესახებ საინტერესოა, რატომ გახდა შენი ხო Unfiltered News? იმიტომ არის ჩემი შვილი პროექტი, რომ თავიდანვე სულ თავიდანვე მე ვიყავი და ბექენდი რაც ქვია სულ ჩემი დაწერილია და ამიტომ ჩემი შვილი არის რა. და რა რას მოიცავს პროექტის კონცეფცია? პროექტის იდეა არის ის, რომ მაგალითად ახალი ამბების თემას თუ გამიხილავთ, ძალიან ხშირად ხდება ხოლმე, რომ იმ ქვეყნებში, სადაც თავისუფლება შეზღუდულია, სადაც ახალი ამბები არაძლევა საშუალება რაღაც თემები გააშუქონ, თუ არის ეგეთი რაღაცა, რომ მაგალითად არსებობს რაღაც თემა, სადაც რომელზედაც სოფლიოში ყველა ლაპარაკობს, მაგრამ შენ ქვეყანაში არავინ არ ლაპარაკობს, ბექენდი ქვია თუ არ ხდები ხო, რომ გაუშვათ და ვნახოთ პროექტის სახელს. Unfiltered News. Unfiltered News კი ბატონო. კი, Unfiltered წერტილი News. Угу, გავგზავნოთ. და იმ ზონებისთვის, სადაც ინფორმაციის ცდომა ნაკლებია. ხო, ანუ როდესაც ინფორმაცია თუ შენ ქვეყანაში არავინ არც ერთი ახალი ამბების ვებსაიტი ამას არ აშუქებს, ეს ხშირად მიუთითებს იმაზე, რომ ესე იგი რაღაცა სენსორს აქვს, ანუ ცენზურას აქვს ადგილი. ამისთვის ჩვენ დავწერთ ეგეთი პროექტი, სადაც არის ესე იგი გამარტივება Dark News, რაც ნიშნავს, რომ რაღაც არსებობს რაღაც თემა, რაზეც შეიძლება, აი ხო ეს არის. კი, შეიძლება იყოს რაღაც თემა, რომელსაც სოფლიოში ყველა ლაპარაკობს, მაგრამ შენ ქვეყანაში ეს ამაზე არ ლაპარაკობენ. ეს ძალიან საინტერესო ყურადღება. კი, ძალიან საინტერესო პროექტია თავისთავად და თქვენი სამუშაო ადგილი კი ეს არის, მე მგონი, ყველასთვის საოცნებო, არ ვიცი. ერკვა თუ არ ერკვა პროგრამირებაში, ყველას უნდა რომ Google-ში იმუშაოს, მაგრამ საინტერესოა რა ტენდენცია გამოიკვეთა, როდესაც აი აქ მუშაობდით, რამდენად აი რა სტატისტიკა. ვისთან მიხვედით ამ პროექტით, ანუ რეალურად სამიზნე აუდიტორიასთან რამდენად გქონდათ წვდომა? იდეაში ამ პროექტის სამიზნე აუდიტორია არიან ადამიანები, ნუ ყველაზე მეტად. Ну, რა თქმა უნდა, ეს საინტერესოა ხოლმე, ხშირად შევნიშნეთ, რომ აი განმანათლებლები იყენებდნენ ხოლმე ხშირად რა, რაღაცა, ანუ სტატისტიკის მოსაყვანად და ასე შემდეგ რა, თუ გაინტერესებს რაღაცა თემა, მაგალითად, რომელ ქვეყანაში შუქდება ყველაზე მეტად. მაგრამ ჩვენი თავდაპირველად ჩვენი target audience იყო ადამიანები, ვინც მაგალითად არიან რუსეთში და რაღაცა უნდათ რომ გაიგონ ესეთი ამბების შესახებ, რაც უბრალოდ მათთვის ხელმისაწვდომი ადვილად არ არის რა, ლოკალურ პრესაში შეიძლება ამას ვერ ხედავდნენ. ამ სტატისტიკა მე უკვე აღარ ვიცი, იმიტომ რომ ეს ანტიდასაბორი პროპაგანდა მუშაობს, ყოველ შემთხვევაში მათი ინტერესი უფრო მეტია. ჩემთვის ყველაზე საინტერესო მაგალითი ამ პროექტთან დაკავშირებით იყო, როდესაც პანამის ამბები გამოვიდა და პანამაში რაღაც ეს ამბავი გასკდა, ხო? იცით რომ ამაში ძალიან ბევრი ქვეყნის
თავრები იყვნენ ჩავარდეული და აი ეს ნიუსი მაგათად როდესაც ამას დავაჭერდით ხოლმე ხელს ძალიან თქრებოდა რუსეთი და ჩინეთი რუკიდან რაც ნიშნავს რომ რუსეთი და ჩინეთი აბსოლუტურად არ იყო გაშუქებული ხო არა და ნუ ისეთი ამბავია რაც სავარაუდოდ ძალიან ბევრი ადამიანს რუსეთი და ჩინეთი შეიძლება აინტერესებს კი ბატონო საკმაოდ საინტერესო გამოცდილება გაქვთ თქვენ თუმცა ნინო აი რომ ვისაუბროთ იმაზე როგორ შეიძლება საქართველოსში მივიღოთ განათლება თანამედროვე ამ სფეროში თუ გვაძლევს უნივერსიტეტი ამის საშუალებას და ნუ არ გახდეს აუცილებელი რომ თქვა წავიდეთ ნიუ-იორკში ჩავაბაროთ ხელახლა რაღაცა ვისწავლოთ რამდენად თანამედროვეა ეს მიდგომები რასაც ჩვენ ახლა გავდივართ ზოგადად ძალიან ბევრი საუბრობს იმაზე რომ ცოტა თქვა ხარვეზი გვაქვს განათლებაში ანუ ჩავარდნა და ანუ ბევრი ამბობს რომ აი საქართველოსში ვერისწავლი ვერაფერს გააკეთებ თუმცა მე ფიქრობ რომ ეს არ არის იმიტომ რომ ზოგადად ეს სფერო არის ისეთი რაც ყოველდღიურად ვითარდება ანუ დღეს შეიძლება რაღაც იცოდე მაგრამ ხოლმე ისეთი დამატება გამოვიდეს ამ რომელიმე პროგრამული ენის რომ ისე ხოლმე უნდა ისწავლონ რომ საერთოდ ახალი პროგრამული ენა შემოშავდეს ხსალომეს დამეთანხმება ალბათ და ანუ რეალურად ძალიან დიდი ასე ვთქვათ ძალისხმევა მოდის თვით სწავლასაც და თვით განათლებასაც ამ სფეროში, იმიტომ რომ ანუ მე ზოგადად სამწუხაროდ როცა ვიყავი სკოლის მასწავლე, არავის არ ვთქოს რომ მოდი ინჟინერი გამოდიოდა, ანუ ჩავაბარე სოციალურ მეცნიერებებზე, თუმცა შემდეგ აღმოაჩინე უკვე რომ ძალიან მაგარი რამე არ ტექნოლოგიები და არ აქვს მნიშვნელობა რა პროფესია გაქვს, ნებისმიერი პროფესიის წარმომადგენელმა შეიძლება ისწავლოს, დაეუფლოს, გაიგოს, გაერკოს ამაში და მე რა თავის საქმიანობაში გამოიყენოს და ძალიან ბევრი ონლაინ რესურსი არსებობს, სადაც შეგიძლია, ვთქვათ, უფასოდ ან ფასიანი კურსის გავლით შეისწავლო პროგრამირების ენები, ვთქვათ, ღონისძიებები, როგორც არის ჰაკათონები, სხვადასხვა სახის ტექნოლოგიური საუბრები, რაც საქართველოში უკვე იმართება, საკმაოდ დიდი ხანია, ესეთი შესაძლებლობები გაძლევს იმის საშუალებას, რომ უფრო მეტი გაიგო და უფრო დაეწიო, ასე ვთქვათ, მოვლენებს. ანუ რა თქმა უნდა, უფრო მეტი რამ შეიძლება კეთებოდეს საგანმანათლებლო სფეროში, ანუ უფრო ადაპტირებული იყოს, უფრო თანამედროვე იყოს. თუმცა, ანუ ის რომ არ არის, არ გვაძლევს იმის, თქვათ, არგუმენტს, რომ აი მოდი საერთოდ არ ვისწავლოთ და მოდი რაღაცა პესიმისტურ მასში განწყობაში დავრჩეთ, რომ აი არაფერი არ გამოდის. თქვენ თქვით, რომ ინფორმაციის ნაკლებობა აი მაგათაც როცა ახსენებენ IT-ს, წარმოუდგენიათ ის, რომ კომპიუტერია გაფუჭებული და უნდა გააკეთო. ხო ასეა, თუმცა რა ქვე პროფესიებს მოიცავს? რომ განუმარტოთ ჩვენ მაყურებელს, უფრო მეტად დაინტერესდნენ ამ დარგით. ძალიან ბევრი პროფესიას მოიცავს, ზოგადად საინფორმაციო მეცნიერება, საინფორმაციო მეცნიერებები და ტექნოლოგიები და მე მგონი სალომე უფრო მეტად, რა ვიცი, მართლა იმ ხელას სფერო არის და იმდენი რამე ხდება და ხო, ეს არასწორია. ანუ უფრო სწორად იცი სწორი რა არის. ჩვენთან მაგალითად ჩვენთან ეკაში. ჩვენთან Google-ში. ხო, იქ IT-ს როდესაც ამბობენ გულისხმობენ ზუსტად თქვენ როგორც გესმით ეს ადამიანები, ვისაც რაღაცების გაკეთება შეუძლიათ. ოღონდ, ანუ ეს არნიშნავს, რომ ეს ადამიანი დაუშვათ ნაკლებად იციან რაღაცები. ეს უბრალოდ განსხვავებული პროფესია, თორე ისინი თავის საქმეში ძალიან მაგრები არიან და მე შეიძლება ვერ გავაკეთო და იმაც მიმართო დახმარებისთვის. რაც შეეხება პროგრამირებას, ანუ ხშირ შემთხვევაში ეს მე ძალიან ხშირად მესმის ხოლმე, რომ არანსხვავებენ IT-ს და პროგრამირებას ერთმანეთისგან. ანუ პროგრამირება სულ სხვა რაღაცა და უფრო სწორად უფრო ფართოდ რო ვთქვათ კომპიუტერული მეცნიერებები და კომპიუტერული მეცნიერებები არ არის მარტო კომპიუტერების ცოდნა, კომპიუტერული მეცნიერებები ბევრად უფრო ფართო ცნება, რაც გულისხმობს ყველაფერი, რაც შეიძლება რომ აი დავუშვათ კომპიუტერების საშუალებით გადავჭრათ რა. ესე ძალიან მარტივად რო ვთქვათ რა პროფესიებს მოიცავთ? აი წარმოიდგინეთ, ყველაფერი თქვენსაც ხმარობთ დღეს, ხო? მე უბრალოდ ყველაზე მეტად აი რატოც გვინდა რომ ჩვენს ბავშვები ჩამოვიყვანოთ, ანუ თვილში ერთად შევკრიბოთ და რაღაცებს ვალაპარაკოთ. არის ის, რომ ანუ ყოველდღიურად თქვენ ხმარობთ რაღაც ისეთ ნიუტებს ან პროგრამებს, რომელსაც არავინ არ ფიქრობს, რომ საიდან მოდის ესენი რა. ანუ ნებისმიერი აპლიკაცია, რომელიც თქვენ ტელეფონზეა, თვითონ ტელეფონი რომ მუშაობს, აი ეს. აი ინტერნეტი როგორ მუშაობს, ხო? რაღაც ერთი ადგილიდან მეორე ადგილს, მეორე ადამიანს როგორ მიდის ეს ინფორმაცია. ზოგადად ინტერნეტი როგორ არის მოწყობილი, კომპიუტერები, კომპიუტერის ნებისმიერი აპლიკაცია, ვებ პროგრამირება, და არსებობს კიდე რა თქმა უნდა უფრო რთული და უფრო მეცნიერული თემები, როგორიც არის მაგალითად მანქანური სწავლება, რაც დღეს ძალიან აქტუალური თემა არის, რაც ნიშნავს, რომ
ძალიან ბევრი რაღაცა რაც ხდება და თქვენ გიკვირთ რომ ეს როგორ ან როგორ მოვიდა ჩემამდე ან რაღაც ძალიან ბევრი კომფორტს უკვე ძალიან მიშველი ხართ ეს არის კომპიუტერული ინჟინერია ხო ეს არის 1000 კაცი ხსის და რაღაცებზე მუშაობს რომ რაღაცები თქვენთვის გამამართიოს კი ბატონო მოდი გადავიდეთ უკვე უშუალოდ ღონისძიების პროგრამაზე როგორც ვიცი 14 16 წლის გოგონებისთვის გოგონები არიან ამ გუნდში ჩართულები და აი როგორ არჩიეთ ეს 80 ბავშვი იღებს თოლოცები მონაწილეობას როგორ დაკომპლექტდა ეს ჯგუფი ჩვენ მქონდა როგორც ნახავდით ზოგადად საჯარო ეს თქვა ივენთი და ინფორმაცია ასევე გავრცელებთ შესაბამის ქალაქებში საინფორმაციო ცენტრებში შეირჩა 80 მონაწილე აქედან ნახევარზე 21 არის სხვადასხვა ქალაქებიდან საქართველოს მასშტაბით დაახლოებით 35 მონაწილე ყავს თბილისიდან მაქსიმალურად გვინდა და რომ ბევრი ქალაქი მოგვეცა თუმცა ლოჯისტიკურად არც ისე მარტივი იყო იმიტომ რომ თქვა ისეთ ასე კოპრეჯ გუფთან გვაქვს საქმე რომ ყოველ თავისით ვერ მოახერხებს ჩამოსვლას ამიტომ რაღაც კლასტერებად დავყავით გეოგრაფიულად და იმ კლასტერებში ასე ვთქვათ უზრუნოყავით ჩამოყვანის მოსახლეობა და კრიტერიუმებით შეერჩიეთ ასევე საინტერესოა ეს კი ბატონო ან ცოტა რთული იყო ჩვენთვისაც რაღაც კრიტერიუმი დაგოს სახა იმდენად გვინდა რომ ყველონ გაიგოს და ძართულ სიტუაციაში აღმოჩნდეთ როცა თქვათ 80 ადგილი ქონდა და რაღაც 150-მა განაცხადა განაცხადი და რაღაც ერთი კითხვა რომ რატო გინდა მონაწილეობის მიღება რეალურად ამის და ასაკის მიხედვით უნდა აგვერჩია და ნუ საბოლოოდ გეოგრაფიული მდებარეობის მიხედვითაც და საკმაოდ რთული იყო თუმცა გამოიკვეთა ის რომ ძალიან დიდი არის ინტერესი და ბევრი მიხვდა რაზე იყო საუბარი ანუ ეს არისო რომ უბრალოდ რაღაც ღონისძიება ტარდება და მოდი წავალ და მივიღე მონაწილეობას ანუ ძალიან ბევრია რომელმაც ზოგადად იცის ეს სფერო და თქვა ერთი ორი იყო რომ მინდა გავხდე პროგრამისტი და ამბობდნენ რომ აი ძალიან მინდა რომ რაღაც ისწავლო კომპიუტერული თამაშების შექმნა და ძალიან მიყვარს მე თვითონ რაღაცა თამაში და გამიხარდება თუ მეც გავიგებ როგორ ხდება ამ კომპიუტერის მომხარეს. კი, ანუ რეალურად ძალიან გაგვიხარდა, რომ ესეთი მოტივირებული გოგონები ყავს და ზოგადად ბიჭების და გოგონებით საქართველოში და რო ურეკავდით, აი ყოველ ძალიან დიდი სიხარულით ხვდებოდა და ამავეს შობლებიც ხოთი შორის ძალიან კარგად შეხვდნენ ამ, ვთქვათ, ინფორმაციას, რომ მათი შვილები შევარჩიათ ამ პროექტს მონაწილეობისთვის. ორ დღეში იქნება ეს ღონისძიება, პირველი დღე იქნება საუბრები, ანუ ზოგადად ლექციები, რაც ეხება ზოგადად ძალიან ბევრ მრავალფეროვან სფეროს ტექნოლოგიების შესახებ. რა თქმა უნდა ეს თემები ამოუწურავია და ყოველ თემას ვერ მოვიცავ, თუმცა ზოგადი ინფორმაცია რაც შეხება ზოგადად პროგრამირებას, თქვათ მონაცემთა ვიზუალიზაციას, გრაფიკული დიზაინს, მომხმარებელზე ორიენტირებულ დიზაინს, თამაშების ინჟინერია გვაქვს, ასევე გვაქვს ხმის დიზაინი და ხმის ინჟინერია, ანუ როგორ თქვათ ქართველი პროფესიონალები, როგორ ახმოვანები მაგალითად სხვადასხვა ფილმებს და ანუ როგორ შეგეძლიათ ხმები შენ თვითონ შექმნა და რაღაც აზოტის შოუ გვაქვს, ექსპერიმენტორიუმი ატარებს, ანუ ძალიან განსხვავებული ფორმატი უნდა და შეგვე თავაზებინა მეორე დღეს გვექნება პრაქტიკული დავალებები, როდესაც ეს მონაწილეები დაიყოფებიან გუნდებად, ყავს ძალიან კარგი მენტორები, რომლებიც ამ გოგონებს დაეხმარებიან, რომ ერთი დღის განმავლობაში, რეალურად რამდენიმე საათის განმავლობაში რაღაც პატარა შექმნან, იმიტომ რომ ზოგადად მიგვაჩნია, რომ ის თუ რატომ არ ყავს ბევრი ქართველი გოგო, ერთი არის, რომ ინფორმაცია არ აქვს და მეორე ის, რომ ზოგადად არ იციან თუ შეუძლიათ ეს რაღაც პრაქტიკის ნაკლებობა. ძალიან დიდი მადლობა, მე გისურვებ წარმატებებს. კარგ საქმეს ემსახურებით. ჩვენ შეგვიძლიათ დღეს უკვე დავასრულოთ გადაცემა ტრადიციულად ცოცხალის ესე თბილისის გოგონათა გუნდი შემდგომ მოისმენთ. ახლა ჩვენ ხვალამდე გამშვიდობები. ნახვამდე, მადლობა ყველაფერთვის.